საქართველოში საუკუნეების განმავლობაში ნათლისღების დღესასწაულზე დამკვიდრებული ძველი ტრადიცია დღესაც აქტუალურია. ამ დღეს ნათლულები ნათლიებს სტუმრობენ და სიმბოლურ საჩუქრად მამალი მიჰყავთ. შესაბამისად დღეს განსაკუთრებული ხალხმრავლობაა ქალაქის ცენტრალურ ბაზარში, სადაც ფრინველები იყიდება. მამლის ფასი 15-დან 50 ლარამდე მერყეობს. დღევანდელი დღის საპატივცემულოდ ნათლიებს ულოცავ დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ეს მიმყავს ჩემი შვილის ნათლისთვის. ვაჩუქოთ დღეს და მიულოცოთ ნათლის ღებოა. მამალი დღევანდელის დღესაც დავლეთი ნათლულისთვის, ნათლიასთვის იგულობენ მამლებს და ჩუქრიან და რა ვიცი და ფასები როგორ არის? ფასები დაწყებული 15-დან 50 ლარამდე.